ჯგუფი რეპრაისი ბათუმიდან, ტუზი მაქცია, ანარქია 18. ბუმერის ანარქია, ტუზი რაო? ტუზი მაქცია. ტუზგული ფრაქცია თუ რა? ქალაქი ჩატოს პოეტები ბოულობდნენ მუს, მოსახლეობის რაოდენობა რამოდენიმე ათასია. ბათუმში მოხეწია ლეორბილი ქარი და ბულუარში წყვილების ჩუმი საუბარი. გაფრინდით ბათუმში ვიკენდებზე, დაისვენეთ ოჯახთან ერთად. სუები ხო? დარბას მივარ თავ. მადლობა. მე შემიძლია პირდაპირ თქვა, ჩემი კი. ვარო, შეიძლება. ნერიო, ლო. აბალებს. საერთოდ რა? საერთოდ რა? თუ არ დერულ ქოშინ არასვით. რა სამო? ნერვიულე. აჰა. ოდი კი. კი. მადლობა, მადლობა. ჟენა, რა ნორმალური ხარ პროსტაი. ჩემი სახელი გივიგახლავთ გადაცვა. ჩემ საყვარელ მეუღლეს უძღვი ამ სიმღერას. ვინო დამიწყებია შენი ეს ხიტრა. მოდი მომიახლოდი და ანუ წელი გული წერის ადამიანს. ნუ მარიდებ თვა. ფენი მეორე თქვენი დამაყობ დარწმუნებულები ვართ. სამე კი გავი. იგი ბარო. სახელი მოწოვზო და რას აკეთებ ხერი ქრისტე აგელევა ჰარტ seems like it was yes to be like a song I'll hold you in my arms I'll take the pain away დარგია დამოვიდა დამოვიდა ეს რუანები დამოვიდა ფენ გაქვს სამი კი გადასულა და შემდეგ ის კი ლოკა Come on, check.